ჯერთი უხერხულია. უხერხულია პოლიტიკურ კონცერტებზე. სიარული, აი უხერხული. მე არასოდეს არ მოვიღე. არცერთ არჩევნებზე არ მოვიღე. არასოდეს. არა იმიტომ რომ განსაკუთრებული ვარ, საერთოდ არ ვარ განსაკუთრებული. მე ხო ხედავთ ამ პოლიტიკური ასე ვთქვათ ვითარების მონაწილე ვარ. მე ვერკვლავთ რომ ვინ არა აქ ამას მნიშვნელობა. რაც ჩვენს ირგვლივ ხდება ზუსტად იმ ქვეყანაში ვცხოვრობ მეც. მაგრამ ეს ძალიან უხერხული. ძალიან. არც წინა ხელისუფლების. არასოდეს.